მოგესალმებით ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, დღის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის ინფორმაცია ლენორმანისგან, თუ როგორი იქნება ოთხშაბათი დღე სხვადასხვა მიმართულებით. პირადი ურთიერთობები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ოჯახში, სამსახურში, პარტნიორებთან, ადამიანებთან და დღის ჩანაფიქრი. ნახოთ აბა, პირველი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის მოაპყარეთ ყურადღება. ოთხშაბათი დღის პროგნოზი, პირადი ურთიერთობები. პირადი ურთიერთობა ოთხშაბათ დღეს, აბა ნახოთ, როგორ განვითარდება. პირდაპირ ამოვიდა ოჯახთან დაკავშირებული საკითხები. აბა ნახოთ, მეორე არკანითაც რა იქნება. შენიერი სოციალური ქსელებიდან რაღაც სასიამოვნო ინფორმაცია, მიწერ-მოწერა, რას დაკავშირებულია თქვენს ბედნიერებასთან, თქვენს დაოჯახებასთან, თქვენს ოჯახთან. ეს პირადი ურთიერთობა. აბა ნახოთ ახლა ფინანსები. ფინანსები როგორ გამოიყურება თქვენს ცხოვრებაში პირველი ვარიანტისთვის. ფინანსები. ფინანსური მდგომარეობით ამჯერად დიდად გამოყოფილი არ ხართ. ნახოთ აბა. ნახოთ. მიგადადის ეს თქვენ უკმაყოფილება, მალე გადავა და ყველაფერი გაუმჯობესდება სიტუაცია. აი ნახეთ, როგორ მიდის, გადის ეს თქვენგან რაღაც ეს ფინანსური პრობლემები, ფინანსური აი ეს რაღაცა ენერგეტიკული დაგუბება, ნეგატიური გადის. აი ნახეთ, ჩანს გზა გამარჯვებისკენ, წარმატებისკენ, გმაყოფილებისკენ, ფინანსური მიმართულებით. აქ იცით რა არის, გამოჩნდათ ან კიდე მეორე გზაც გამოჩნდა. აი ეს შემთხვევით სადმე ხომ არ მიემგზავრებით, დაგეგმილი ხომ არ გაქვთ სადმე გამგზავრება, ან საზღვარგარეთ, ან სადმე. და ეს კარგი გზა მინდა გითხრათ, კარგი გზა, წარმატების მომტანი გზა, ძალიან კარგი გზა. ეს რაც შეეხება ფინანსებს. აბა ნახოთ შემდეგ. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან დამოკიდებულება, ხალხთან კონტაქტი და ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთ როგორია, აბა ნახოთ. და ოჯახშიც. აბა ნახოთ პირველი ვარიანტისთვის. ოთხშაბათი დღის პროგნოზი. ნახეთ, ახალი ამბავი მოდის, ძალიან ისეთი ჩქარი ამბავია. აბა ნახოთ, რასთან არის დაკავშირებული. ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული თქვენს პარტნიორთან, თქვენს სიყვარულთან, რაღაც უფრო აი ეს რაღაც ფუძესთან არის დაკავშირებული, რაღაც ისეთ გრძნობებთან, რომელიც აი ეს გრძნობები დაკავშირებული კიდევ ცალკე ოჯახთან, დაწყვილებასთან, პარტნიორთან, გისმით? აი რაღაც ახალი ამბავი მოდის, კარგი ამბავი. სოციუმიდან, საზოგადოებიდან. ნახოთ ახლა თქვენი ჯანმრთელობა. აბა ნახოთ როგორ ხედავს ჯანმრთელობას ლენორმანი ოთხშაბათი დღის გადასახედიდან. ოთხშაბათი დღე ნახოთ აბა. თქვენ და ოთხშაბათი დღე, აბა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გაფრთხილდით, გაუფრთხილდით თავს, გაიკეთეთ პირბადე, მოერიდეთ ხალხ მრავლობას. აქ ესეთი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა ჩემო კარგო. ოპა, ავადმყოფობა, ძალიან ფრთხილად იყავით. საშიში არაფერი, მაგრამ რატომ უნდა გახდეთ ავად? ხო შეიძლება რომ გაფრთხილდეთ? აბა ნახოთ, სერიოზული ხო არაფერი არ არის აქ. აბა ნახოთ. მშვიდობიანად ყველაფერი, მშვიდობიანად გადაივლის. უბრალოდ ჯანმრთელობის პრობლემა არის.
რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა, რომელიც გადაივლის მშვიდობიანად. გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. ხვალ პირველი ვარიანტისთვის. ოთხშაბათი დღე. ჯანმრთელობის პრობლემა არის. დანარჩენი ყველაფერი კარგად. არ გაცივდეთ, შემოკარგო. ეს პანდემია ისევ არის და არის, არ გადის და არ მიდის. COVID-ის შემთხვევები არის ძალიან მოხშირებული და ძალიან გახშირებული, ასე რომ ფრთხილად იყავით. წყალი სვით, წყალი კლუბ-კლუბობით სვით მთელი დღის განმავლობაში, რომ აი ეს COVID-ის ბაქტერია რომ მოხვდეს ყელში, წყალმა ჩარეცხოს და ფილტვებში და ბრონქებში არ მოხვდეს. აი ესე, რომ დაალექთ წყალს ინტენსიურად, გადარჩებით. შემდეგ ჩანაფიქრი, ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი ვნახოთ, აბა, ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი. ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი, რა ხდება ეს? რაღაცა დიპლომატიური მიდგომა გჭირდება, რაღაცა საკითხთან დაკავშირებითო. რაღაცა ჭკვიანურად. ოთხშაბათი დღე როგორც ეთქობა დაკავშირებულია თქვენს პარტნიორთან. აი ნახეთ, ამოვიდა აი ესეთი პიროვნება. და აი ამ პარტნიორთან ჭირდებათ რაღაც აი ესეთი ცოტა დიპლომატიური მიდგომა, ეშმაკურ დიპლომატიური. მოდით აბა რა შედეგს გამოიღებს სათქვენოდ აი ეს. შვენიერ შედეგს გამოიღებს, ნახეთ როგორია. აი ისეთ შედეგს გამოიღებს თქვენ რომ გინდათ ოთხშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის. აი ესე. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტის ოთხშაბათი დღე. ნახოთ როგორი იქნება. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს პირადი ურთიერთობას ლენურმანი ოთხშაბათი დღისთვის? ის რა არის? რაღაცა პრობლემა ჩანს, რაღაცა სიცივე ჩანს პარტნიორის მხრიდან. თითქოს რაღაც თქვენ შორის არის რაღაცა განხეთქილება, ისეთი კონფლიქტური რაღაცა სიცივე. აბა ნახოთ როდემდე გაგრძელდება ეს? როდემდე გაგრძელდება? ვნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ეს არის დროებითი შემოკარგო თქვენს მეგობრობას და თქვენს სულიერ ურთიერთობას ვერაფერი ვერ დაარღვევს. ეს არის დროებითი. შეიძლება იყოს რომ პაუზა თქვენს ურთიერთობაში იქნებ საჭიროც იყოს თქვენი ურთიერთობისთვის, უფრო მეტად მოგენატრებათ ერთმანეთი და უფრო მეტად დააფასებთ ერთმანეთს. სოციქსელებიდან მოდის ძალიან კარგი ინფორმაცია, რითიც ხართ გახარებული და კმაყოფილი. ხო, ეს პირადი ურთიერთობა, ესა, ეს სოციუმში, სოციუმის ამბები. არა, ხო მეორე ვარიანტზე ვსაუბრობ, ხო? მეორე ვარიანტზე, ხო, პარტნიორთან დაკავშირებით. ხო, პირადი ურთიერთობა ვთქვით. შემდეგ, კარიერა, ფინანსები, სამსახური, ბიზნესი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაღაცა ახალი დაწყება. რაღაცა ახალი სამსახური, რაღაცა კრეატიული იდეები. აი ასეთი კარტი ამოვიდა თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის ოთხშაბათი დღისთვის. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ოჯახის წევრებთან თქვენი ურთიერთობა, მეგობრებთან, პარტნიორებთან, ნახოთ აბა სამსახურში, ნახოთ აბა როგორ გამოიყურება სოციუმში თქვენი ურთიერთობა. თქვენ მშვენივრად კარგად გეხართ თქვენს პოზიციაზე, ყველგან კომპეტენტური ხართ თქვენს საქმეში და კარგად გესმით თქვენი საქმე. სტაბილურობა ჩანს თქვენი მდგომარეობის საზოგადოებაში, სტაბილური ხართ. აი ნახეთ, კმაყოფილება. კმაყოფილება, ზოგადად კმაყოფილი ხართ თქვენ საზოგადოების და საზოგადოება კიდევ თქვენით. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ აბა. აბა თქვენ ხომ არ გემართებათ COVID-ი, ვნახოთ აბა, ღმერთმა დაგიფაროთ. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის ოთხშაბათი დღე. ოთხშაბათი დღე.
რაღაც გამაფრთხილებელია, რაღაცა მთავრდება თქვენთან ჯანმრთელობის მხრივ, შეიძლება გამოჯანმრთელება იყოს, აბა ვნახოთ, ვნახოთ მეორე არკანი. გამოჯანმრთელება, დიახაც გამოჯანმრთელება ჩანს თქვენკენ, რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა ქონდათ და ის მიდის თქვენგან და აბა ვნახოთ. მაგრამ მაინც შეიძლება რაღაცა კუდები დატოვოს, აი ამ თქვენმა ავადმყოფობამ. Да, ама аршегашинот, аршегашинот ама. თუმცა დაფარულია ინფორმაცია, ჯერ არ იცით ეს როგორი იქნება. აი, საბოლოოდ კარგი ინფორმაცია ამოვიდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ესე იგი, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ამოვიდა ასეთი რაღაცა. რაღაცა ცოტა პრობლემა ავადმყოფობის, რომელიც გადის, მაგრამ ამ ეს ავადმყოფობა გიტოვებთ რაღაცა პრობლემას. აი რაღაც პრობლემას იტოვებთ და ეს პრობლემებიც მიდის. შემდეგ 4 შაბათი დღის ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. 4 შაბათი დღისთვის ჩანაფიქრი. როგორ გამოიყურება ეს ჩანაფიქრი? 4 შაბათი დღის ჩანაფიქრი. რაღაცას უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცას ანადგურებთ. ამასთან დაკავშირებით ცოტა მღევარება ჩანს. 4 შაბათი დღე. რასთან არის დაკავშირებული და ეს არის უფრო პარტნიორთან დაკავშირებული. ნახოთ აბა როგორ გამოიყურება. რა თქმა უნდა, სიყვარული გამოძრავებთ, შემოკარგო სიყვარული. და იცით რა არის? მოდით ახლა აქედან გამომდინარე, მე გეტყოდი და ერთ რაღაცას. რომ თქვენი სიბრაზე ჩანს, თქვენი სიბრაზე და ეს არის მიიღეთ ეს როგორც აი თქვენი გამაფრთხილებელი რა. აი რაღაცას აპირებთ თქვენ ხვალ, რომ თქვენ აი დაამხოთ თავზე ადამიანს, გესმით? შეიკავეთ თავი, შეიკავეთ, თორემ შეიძლება დაკარგოთ ეს ადამიანი, გესმით? და მერე თქვენი ღელვა ჩანს, თქვენი ემოციები, შეიძლება თქვენ ძალიან გაგიჭირდეთ ამის გამო. ამიტომ გაწონა სწორდით, ჯერ აწონ დაწონეთ ყველაფერი, იმიტომ რომ რისხვას არ აქვს გამართლება არც ერთ შემთხვევაში, უფრო მიტევება, მიტევება და მიტევება. გესმით? უფრო არ გააფუჭოთ საქმე. აქ ამოვიდა ორი ასეთი არკანი, ძალიან არასასურველი და არასასიამოვნო, უფრო ჩხუბის რაღაცა ტოლფასი, რაღაც კონფლიქტური პიროვნებასთან. პიროვნებასთან. და ძალიან გთხოვთ, რომ გაიზიაროთ აი ეს გაფრთხილება ტაროსაგან, ლენორმანისგან, რომ გადაიფიქრეთ რა, გადაიფიქრეთ აი ეს ჩხუბი, მოდით ავიღოთ და ჩავდოთ ისე უკან, გადაიფიქრეთ და მოდით დავტოვოთ აი ეს ორი არკანი, ხო? დავტოვოთ ეს ორი არკანი და დაე აი ამ სიყვარულის გრძნობებით იმოქმედეთ, ხო? მოთბინებით, მიტევებით და დიდი სიყვარულით. იმიტომ რომ ადამიანის დაკარგვა ადვილია, შენარჩუნება აძნელი, გესმით? დაკარგვა ძალიან ადვილია, გულისკენ ადვილია ადამიანის და ის შენარჩუნება, ურთიერთობის მოფრთხილება კი ძნელია. ამიტომ ეცადეთ, გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას, გაუფრთხილდით, შემოკარგო თქვენს გადარჩებით ამ ნერვიულობას და ადამიანსაც არანერვიულებთ. აი ესეთი იყო ჩვენი, ესე იგი, 4 შაბათი დღის პროგნოზი. 4 შაბათი დღის პროგნოზი და გისურვებთ, რომ აი ასეთ გრძნობებში ყოფილიყავით. სულ შემოკარგებო, სიყვარულში გეცხოვროთ, სიყვარულში. ორმხრივი სიყვარული, კარიერა, ბიზნესი, ყველაფერი, ჯანმრთელობა. მშვიდობიანი 4 შაბათი დღე ქონოდეთ და წარმატებული 4 შაბათი დღე ქონოდეთ. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, შემთთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის მონაცემები ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ტელეფონის ნომერი, ყველაფერი, ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი შეხვედრა, ვიდეოს არის საშუალებით. ისე მაინც შეგახსენებთ ზეპირადად შენს ნომერს 599577 343 599577
სამი ოთხი სამი დამირეკეთ და ამ მესიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტარო ან ლენორმანი. ასე რომ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.